ხათის ვიზიტი, რომელიც აჭარიდან ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ჩამობრძანებასა და ღვთისმშობლის კვირეულს უკავშირდება, სამცხე-ჯავახეთში გრძელდება. ილია, მეორე დღეს ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის ეპარქიაში არლის, უდისა და ზარზმის მონასტრები მოილოცა. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ადიგენში ვიზიტი არლის წმინდა ნინოს სახელობის მონასტრიდან დაიწყო. ილია მეორეს ადგილობრივი მრევლი ყვავილებით მიეგება. უწმინდესმა მორწმუნეები დალოსა და ქვეყანაში არსებულ სირთულეებზე იქადაგა. პატრიარქმა არალში წმინდა ნინოს სახელობის მონასტერთან არსებული სკოლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ნამუშევრების გამოფენაც დაათვალიერა. ეს არის ისტორიული მოვლენა და უდიდესი მადლი ჩვენი სოფლისათვის. ასე გამოეხმა ურნენ პატრიარქის სტუმრობას არლისა და უდის მკვიდრნი. ადგილობრივები ამბობენ, რომ ილია მეორეს სტუმრობა ეპარქიაში მნიშვნელოვანია, რადგან ბევრ ახალგაზრდას ერთმანეთს გაუძლიერებს. Ელოვანია ძალიან პატრიარქის მოგზანება ჩვენს სოფელში. ანდრია პირველწოდებული დღეს ულოცავ ჩვენს ხალხს, ჩვენს მთელ ქართველებს. შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ისტორიული მოვლენა და უდიდესი მადლი სოფლისთვის. ყველა მართლმადიდებელი, ყველა მართლმადიდებელი პიროვნებისთვის და მრევლისთვის, რა თქმა უნდა. ძალიან კარგია ჩვენი სოფლისთვის, ახალგაზრდობისთვის. უფრო აქეთ მოექცევიან კიდევ. ათეულობით წლების განმავლობაში საბჭოთა ხელისუფლების დროს ყველანაირად ცდილობდა მაშინდელი ხელისუფლება, რომ ანდრია პირველწოდებულის ღვაწლი ჩვენ გაქრისტიანებაში მიეწია უკანა პლანზე და ცოტა სხვა რაღაცები გადმოეწია. მაგრამ სამართალმა თავისი გზა გაიტანა და სიმართლეს ვერაფერი ვერ დაუდგება წინ და ანდრია პირველწოდებული ზუსტად ის ადამიანია, ვინც ქრისტიანობა შემოიტანა საქართველოში, კერძოდ მესხეთში და მესხები პირველ საუკუნეში ქრისტიანები იყვნენ. 12 მაისს მართლმადიდებლური სამყარო ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემოგზანების დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით პატრიარქმა უდის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში პარაკლისი გადაიხადა. ანდრია პირველწოდებული საქართველოში დიდაჭარიდან შემოვიდა, მართლმადიდებლობა იქადაგა და მესხეთში გადავიდა. მანაწყურში ეკლესია აშენა და ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი დაასვენა. ეს დღე არის სრულიად საქართველოში რამე თუ ხსენება არის სრულიად საქართველოს განმანათლებელისა, მოციქულისა და მახარებელისა ანდრია მოციქულისა, უბრალოდ მოციქულისა, რომელმაც იქადაგა ჩვენს ქვეყანაში და პირველად შემოვიდა აი ამ მესხეთიდან და განანათლა მთელი მესხეთი ქრისტეს რჯულზე და მისი უწმინდესობა ჩამობრძანდა, მობრძანდა უდის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში, რა დროსაც მან აღასრულა პარაკლისის ადიდებელად ღვთისა. დღის ბოლოს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ზარზმის ღვთისმშობლის მიძინების მამათა მონასტერს ეწვია. უკვე მეორე დღეა ილია მეორე ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის ეპარქიაში იმყოფება. უწმინდესის ვიზიტი აჭარიდან აწყურის ღვთისმშობლის ხატის ჩამობრძანებასა და ღვთისმშობლის კვირეულს უკავშირდება. ილია მეორე 13 მაისს აწყურის მონასტერში პარაკლისს გადაიხდის და ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის ეპარქიას დატოვებს.